Not gaucheres. Ir tam torevuli ar arī čia. Atsai visą čia bičiau. Ar čia būtų? Kuo čia būtų įvartų? Kagui čia yra. O, jis čia būtų nesienį, da? Mazulė. Čia ir kažkų būdėlė, kas yra? Čia tūlė. Adu, kas yra, kas yra, kas yra. Paka! Ай, албат хедаут ჩვენ გახელ მარჯნივ მესტის რეკონსტრუირებული აეროპორტი, რომელსაც ჩაუტარდა რეკონსტრუქცია, მისი საფრენი ბილიკები გადიდდა და აშენდა ახალი შენობა მესტის აეროპორტისათვის, რაც სრულდება ავიარეისები თბილისსა და ქუთაისის მიმართულებით და ხდება ტურისტების უფრო ოპერატიული და სწრაფი გადაყვანა საქართველოს სხვადასხვა კუთხეებიდან სვანეთის მიმართულებით. ჩვენს ქვევით არის დაბა მესტია, მესტის რაიონი, ანუ მესტის რაიონული ცენტრი. ხედავთ კოშკები, ხედავთ მარგიანების საგვარეულო კოშკს, მუზეუმს, მესტის მხარეთმცოდნეობის მუზეუმს და მესტიაში ძალიან განვითარებულია ასევე სასტუმროების ინფრასტრუქტურა. ჩვენ გახელ მარცხნივ აქეთ მდებარეობს სოფელი ლენჯერი, შემდეგ ქვევით არის სოფელი ლატალი და ჰაწვალიდან პირდაპირ, ანუ ჰაწვალისკენ რო არა მოუხვევთ და პირდაპირ გავაგრძელებთ გზას, მივდივართ კალასა და უშგულისაკენ. მოგეხსენებათ, უშგული არის ევროპაში ყველაზე მაღალი დასახლებული პუნქტი. აი სადაც ხეტყის მასივი მთავრდება, ზოლად ხედავთ ალბათ მწვერვალებზე და უკვე სადაც უკვე ხეტყი აღარ ჩანს, ეს არის ალპური ზონა. ალპური ზონის ზევით ხედავთ მუდმივი საფარი თოვლის, რომელიც ზაფხულში დადნობას ვერ აცილებს და უკვე პრაქტიკულად ოქტომბრის შუარიცხვებიდან ნოემბრისაკენ მესტიაში უკვე დითოვლობა იწყება და პრაქტიკულად ზამთრის სეზონი. აქ საკმაოდ მაღალი ყინვები იცის და ზამთრის სათხილამურო კურორტის განვითარებისათვის ყველა პირობა და რესურსი არის შექმნილი მესტის რაიონში. აი ესეთი 64 ამქვეყნიური 64 უდიდესი ენით აუწერელი სილამაზე აქვს საქართველოს, ისეთი როგორიც არის სვანეთი. მე მინდა სრული პასუხისმგებლობით განაცხადო, სვანებს აქვს ულამაზესი ფოლკლორი, სახალხო თქმულებები, ლექსები, პოეზია, შაირები,
და რაც ყველაზე მთავარია, სვანური სიმღერა, ცეკვა, ლილეო, მირანგულა და ძალიან ბევრი ისეთი ლამაზესი სიმღერა, რომელსაც სვანური კუბდარი და სვანეთის მშვენება, ასევე სვანური სამზარეულო, კუბდარი, ჭვიშტარი, ჩემო ბატონო, კიდევ ცნობილი არაყი, სვანური ნათხანი და ასე შემდეგ. ახლა ვეშვებით ქვევით ატვალის ცენტრისაკენ და შემდეგ ჩავალთ მესტიაში. ხო. დილამშვიდობისა, ძვირფასო ტელემაყურებლებო, როგორც მოგახსენეთ ჩვენი მოგზაურობის დასაწყისში ქალაქ ზუგდიდში, ჩვენ შევასრულეთ ჩვენი ამოცანა, ჩვენი დაპირება და ახლა მიმყოფებით სვანეთში, მესტის რაიონის სოფელ უჟგულში, რომელიც არის ევროპაში ყველაზე მაღალი დასახლებული პუნქტი 2300 მეტრის ზღვის დონიდან.
და აი შეხედეთ რა მდგომა რა სიტუაციაა, როგორი ხედები, როგორც ხედავთ არის ალპური ზონა. აქ ხეები პრაქტიკულად ხის საფარი არ არის და ზემოთ ხედავთ გამშვენებს 5000 მეტრზე მეტი სიმაღლის შხარამ წერვალი, რომელიც მდებარეობს საქართველოსა და რუსეთის ფედერაციის საზღვარზე. მოგეხსენებათ, უშგული არის ბოლო დასახლებული პუნქტი და იმის შემდეგ ეგ წერვალების გადაღმა გახლავთ ყაბარდო ბალყარეთი და რუსეთის ფედერაცია. როგორც ხედავთ, არის ძალიან სიცივი დღეს, გახლავთ 3 სექტემბერი 2015 წელი. ძალიან, როგორც ხედავთ ვიზუალურად, ძალიან საზაფხულო სამოსელით ვარ წამოსული და კბილები დამაკრეკინა სვანურმა სიცივემ და დილის ნიაუმა. ეხლა არის დილის 6 საათი, თენდება სვანეთში, მზე ამოდის 6-დან, ანუ 7-ის წუთები დაახლოებით ესე, ხო? მე ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეხლა თენდება და აი ხედავთ და კუბის მე ოპერატორს ხო კადრი დააფიქსიროს შხარას წერვალებს პირველმა მზის სხივებმა უკვე დაანათა და ესე ვთქვათ მზე ეფერება კავკასიონს და შემოდის ნელ-ნელა სვანეთის ტერიტორიაზე. უნდა აღინიშნოს ასევე რომ სვანეთში ქრონოლოგიური თვალსაზრისით კუთხით ყველაზე ძველი კოშკები და ძველი არქიტექტურის კოშკები მდებარეობს სწორედ სოფელ უშგულში, სადაც ახლა ჩვენი ყოფებით ხედავთ ჯერ დინას ადგილობრივ მოსახლეობას. ხათაშორის ამას ყველაზე მეტად გამაკვირვა ტურისტული ინფრასტრუქტურა უკვე საკმაოდ ფეხს იკიდებს ამ ტერიტორიაზე. არის კაფეები, არის საოჯახო სასტუმროები, ერთ-ერთი საოჯახო სასტუმროში ახლა ჩვენ აქ ვიმყოფებით უშგულში და მოკლედ დამსვენებლებს და მსურველებს შეუძლიათ ნებისმიერი სახის მომსახურება მიიღონ. საოჯახო სასტუმროების ინფრასტრუქტურა ასევე არის ძალიან განვითარებული. არის სუფთაჰაერი და რაც ყველაზე მეტად მთავარია, ჰაერი იმდენად მაღალია, რომ ძალიან ხშირად მოშიების შეგრძნებას იწევს და ხშირად გინდება თხოლმე საკვები. ძვირფასო ტელემაყურებლობა, ჩვენ დავამთავრეთ მოგზაურობა სვანეთში, ამოვედით უშგულში, დავათვალიერეთ უშგული და ახლა ვეშვებით მესტიისაკენ. ჩვენ გზად უნდა გავიაროთ სოფლები კალა, იფარი და შემდეგ ჰაწვალი და ჩავალთ ბესტიაში და დავეშვებით სამეგრელოს მიმართულებით. ამით ჩვენი მოგზაურობა დასასრულს უახლოვდება. კიდევ შეგეხმიანებით სვანეთში გზად და
ჩავალთ დღეს სანტრედის რაიონის სოფოტოლებში, საიდანაც დაიწყო ჩვენი მოგზაურობა. დროებით, გებში დროებით. საათამდე იგი სამსახურში არა 9 საათის მერე სამსახურში. ანუ უპირატესობა ჩვენია ამ ტერიტორიაზე. წინაშე ჩანს წერვალი 11, რომელიც არის სვანეთის ერთ-ერთი მშვენება და სვანეთში მოდიდგანვე განვითარებული იყო ალპინიზმი, ალპინიზმის მაღალი კულტურა ამ კუთხეში საქართველოსი და ერთ-ერთი სოფლიო დონის ალპინისტი გაუზარდა სვანეთმა საქართველოს, რომლის სახელი და გვარი იყო მიშო ხერგიანი, დაიღუპა 1975 წელს ერთ-ერთი წერვალის დაპყრობისას.